მოგესალმებით ფარგლებს ბიუროს წევრებო. უშუალოდ ბიუროს საკითხებზე გადასვლამდე მინდა ორ თემაზე პატარა ინფორმაცია განცხადების გაკეთება. პირველი შეეხება ჩვენი ბოლო პლენარული სხდომის დროს ვიდეოკამერებით დაფიქსირებულ ფაქტს ხმის მიცემა სხვის ნაცვლად. ამის თაობაზე მე ვთხოვე საპროცედურო საკითხთა და წესების კომიტეტს რომ შეისწავლოს ეს საკითხი, გაარკვიოს რა მოხდა და მე ვთხოვდი ამ შემთხვევაში კომიტეტის წარმომადგენლებს ბატონი ფრიდონი გვესწრება საყვარელიძე რომ ყოველმხრივ გამოვიგვლიოთ ეს თემა და მომავალი ბიუროს სხდომაზე წარმოგვიდგინოთ დასკვნა, ვიცი რომ დაწყებულია მუშაობა, რომ ყველა დეტალი გავარკვიოთ და ვთხოვთ ბიუროზე შემოხვიდეთ წინადადებით. ჯერ გავარკვიოთ რა მოხდა და შესაბამისად ჩვენი რეაგირების ფორმა იქნებოდა ასე დროს ადეკვატური. მეორე საკითხი შეეხება წინასწარი დაკავების და თავისუფლების აღკვეთის ადგილებში მყოფი პირების მონახულების საკითხს. იცით რომ საქართველოს მოქმედი კანონმდებლობა პარლამენტის თავმჯდომარეს ანიჭებს უფლებამოსილებას გასცეს ასეთი მებართვა პატიმრების დაკავებული პირების მონახულების თაობაზე. ბოლო ორი კვირის განმავლობაში ამ საკითხებზე ვინაიდან იყო მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი, მე დავაკმაყოფილე რამოდენიმე თხოვნა უმცირესობის წარმომადგენლების მხრიდანაც, უმრავლესობის წარმომადგენლების მხრიდანაც, მაგრამ მინდა ცოტა სიცხადე შევიტანო ამ საკითხში და გაგაცნოთ თუ როგორ ვაპირებ ხვალ და ზეგ თუ ასეთი საკითხები წამოიჭრება გადაწყვეტილებების მიღებას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუტი, ძალიან სერიოზული, ეხება ძალიან დელიკატურ თემებს, ამიტომ ეს უფლებამოსილება ჩემი მხრიდანაც და პარლამენტის წევრების მხრიდანაც გამოყენებული უნდა იქნეს სათანადო ვითარებაში, სათანადო დასაბუთებით, სათანადო მოტივაციით და ასე შემდეგ. დღევანდელი მდგომარეობით მე მაქვს რამოდენიმე თხოვნა კვლავ კონკრეტული პირების მონახულების თაობაზე, მაგრამ მინდა ყველას ვამცნო, პარლამენტის წევრებსაც, საზოგადოებასაც, რომ ასეთ გადაწყვეტილებას დღეიდან მივიღებ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ წარმოდგენილი იქნება წერილობითი დასაბუთება იმის თაობაზე, თუ ვისი მონახულებაა განზრახული, რატომ, რა დასაბუთებული ეჭვი თუ მონაცემები არსებობს, რომ ამ მონახულებას აქვს რაღაცა გაგვეული დატვირთვა, იმიტომ რომ პარლამენტის წევრების მხრიდან ამ ფუნქციის განხორციელება უკავშირდება ერთადერთ თემას. წინასწარი დაკავების და საპატიმრო ადგილებში მყოფი პირების უსაფრთხოებას, მათი კანონიერი ინტერესების დაცვას და შესაბამისად ეს გამოყენებული უნდა იქნას მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ გვაქვს რაიმე მონაცემები და თუ მე პირადად გამიჩნდება იმის დასაბუთებული ვარაუდი, რომ აუცილებელია ჩვენი მხრიდან ამ ნაბიჯის გადადგმა. სხვა შემთხვევაში ასეთ ვითარებაში პასუხისმგებლობას ატარებენ ის ხალხი, ვინც პასუხისმგებელია მათ ასე ვთქვათ უსაფრთხოებაზე, უნებლობაზე, ინტერესების დაცვაზე. ვარ კიდევ მეორე, თუ იქნება დასაბუთებული ვარაუდი და გამიჩნდება განცდა, რომ აქ საქმე შესაძლოა გქონდეს უფლებების დარღვევასთან, შელახვასთან ან ასეთის პრევენციასთან, მაშინ რა თქმა უნდა გამოვიყენება ამ უფლებამოსილებას და მზად ვიქნები პარლამენტის წევრებს მოგცეთ საშუალება ასეთი პირების მონახულების. ამიტომ ყველას, ვისაც ამის სურვილი ექნება, ვთხოვ წარმოადგინოს რაც შეიძლება დეტალური დასაბუთებული მოტივაცია, არგუმენტაცია, ვისთან, რატომ და რაშია საქმე. სხვა შემთხვევაში ვშიშობ, რომ ამ ინსტიტუტს დაეკარგება თავისი დანიშნულება, იმიტომ რომ ეს არ არის უბრალოდ მონახულების ინსტიტუტი, პატიმართან შეხვედრის ინსტიტუტი, ეს სხვანაირად რეგულირდება სხვა კანონმდებლობით. მადლობთ.